რატომ მოხვდი ისევ ახალ ხმაში? ძალიან საინტერესო შეკითხვაა. ალბათ შოუს ჭირდები ჯერჯერობით და იმიტომ. ამ პროექტს ჩემთვის როგორც მუსიკოსისთვის აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, ჩვენ ქვეყანაში ახლა გაჩერებულია მუსიკალური სფერო ყველანაირად და ეს შოუ პრინციპში ერთადერთი ამონათება არის ქართულ სივრცეში, სადაც ძალიან საინტერესოა მუშაობა. კიდე ის იყო მნიშვნელოვანი ჩემთვის, რომ ძალიან ხარისხიანი ფანბეიზი წამოყვა ჩემ გუნდს. ანუ ძალიან ხარისხიანი გულშემატკივრები მყავდა, რაც ჩემთვის კიდე ასმაგად უფრო მნიშვნელოვანი იყო. მე ვეცდები, რომ გავიმარჯვა, ეხა ესე წინაზეც ვეცადე და იმის წინაზეც ვეცადე. ალბათ კი, იცით როგორ არის, რომ ეს შოუ არც ერთხელ არ მომიგია, მაგრამ ვერ ვიტყვი, რომ ოდესმე წავაგე. თუ ისინი თვლიან, რომ არიან გიჟები, მე მათ ბოლომდე გავუგებ, იმიტომ რომ მეც ეგეთივე გიჟი ვარ, როგორც ისინი.